ადგილა მშვიდობის. დედა რამდენი გრეჩი ხარ? რამდენი გრეჩი ხარ მოხარ შენ რომ? ორი ჯამი ამოვიღე და კიდე სავსე. ცოტა სამსახურში წავიხებ მერე. აი იქ. აქ გამოვგავე ახალი ცოცხი კარგად გვის სხვათა შორის. აქაც დავგავე. მარტო ეს ტერიტორია. ესე წუხელს არ ეცხი რომ დავფინე გვიან. საიდან წამოვიდა წვიმა ვერ გავიგე. ეს აქ რატო ყრია? ეხლა მივდივარ. ჰაიდე, მოკალიბრირდა. უკაცრავად, არ მინდოდა რომ ფეხი დაქცებოდათ, მაგრამ ჩამოვარდა, აი. ეხლა გაჭვირთ, ოღონდ ჯერ წავიდე ისინი ნახო. ძალიან მაგრად მეშინია ეხლა იმ კარებს გავაღებ და არ დამხვდება ნახევარი. იმიტომ კი არა რომ რამე შეჭამდა თვითონ დიდი ინდაურს არ მოეკლა რომელიმე. კი არ, ანუ არ მაგისი წინაპირობა არ ყოფილა არაფერი, მაგრამ ანუ რო სცემდეს რაღაცა, მაგრამ მეშინია მაინც. ბავშვებო, აბა რა შვებით, ცოცხლები რამდენი ხართ? თვლით გამოდით. ეს ერთი გამოვიდა ცოცხალი, პატარები მაინტერესებს. მეორე, მესამე. ობოლა იქ არის, ორი წიწლე ხე, კრუხი სად არის? იქ არის. ყველანი აქ ხართ, ჩემო ლამაზებო, რა კარგი ბავშვები ხართ. მამალა. ვაიმე, აი ეს მამალა არ დამიჩაგროთ, თორე გაგამწარებთ. გამოდით აბა გარეთ ყველანი. გამოდით. აიმე, სად მიდიხარ? აიმე, ჩემ ტრედებს ეს ნახეს, მოდის რომ ავიყვანო. მოდი, ჩემო ცხოვრება, ჩემი. ის რა შვება? ჩემი ცხოვრება ხარ შენ. გაიგე? გარეთ გაგიშვათ? ღამე აქ შემოდით ხოლმე და კაი ხა, მაშინ ყველას გაგიშვებთ გარეთ. აბა ჩემი მამალა, რაიცა? ესენი ცოდები არიან აქ სულ, პაჭეტინები არიან ძალიან. ანუ ღამე აქ შემოვიყვან ხოლმე რა, ერთი იქნება. აბა გარეთ გადით თქვენ ჩემო ლამაზებო, წადით. შენც. წადით თქვენ. არ გადია. არა, შენ არა. ეხა ქვე შევიდე, მე ცეთ თავ გამოვყარო. აბა გადით. გადით, მოდიო ეხლა. კაი ბავშვები ხართო, ისინი არ დახვეწეთ. ხო, ჩემო ლამაზი და დაადგა, მართლა ინდაურია. ბალახსაც მოგიტანე ხო. მოდი. დაიღალე. მე რა გავიწეწე. ეს მწვანე ბალახი უნდა დავკრიფო ეხა და წაუღო ინდაურებს და წიწილებსაც. აი ესე. ძალიან ქორფა ბალახია და თან ინდაურებს ხო უყვართ ძოა. ძოა. აი ხა ესე წავლენ და შეგვიძლია ყოფა დავლიოთ. ეს ჩემმა მამამ მომიტანა εν რაოდენობის თავა. ნალექიანიც და უნალექოც. ძალიან დიდი საჩქარო საქმე სამსახურში არ მაქვს, იმიტომ რომ პარასკევს გავაკეთე. ის რა ქვია? ზღარბი და იყო მეორე სპილო. ბაჭიაც გასაკეთებელი მაქვს. ოღონდ ეგ 3 საათზეა. რაღაცეები მაქვს კიდე. ბლოკნოტი ავიღე და ჩავიწერე. თუ რეები უნდა გავაკეთო ხოლმე, თორე იქ შეკოთების როლში რომ ვეძებ ხოლმე მერე. ჩემთვის არაკომფორტულია. მოკლედ მე ჩემი ბლოკნოტით მივდივარ. აი ეგ დიდი სიამოვნებით გნახეთ რა, გამოუშვებდი ქათმებს. და რა არ არის შემოღობილი ეს ადგილი და შეიძლება საღამოთი ერთი ცალის ვერ ისავქნა. მივიყვანო საქათმემდე. ეს ვარდია თუ რა არის ამოსული გაფიცე. რა ვარდი ქალო. ტყემალია ამოსული ვარდი მეთქი. აი ესეც რა. ახლა უნდა უყიდო ერთი მეშოკი. ინდაურებს თავიანთი საჭმელი ფინიში. რო მოვასუქო გემრიელად. ერთ ცალს დავკლავ ალბათ სახალწლოდ და ის ორი ცალი შეიძლება გავყიდო. აი მინე ჰიდროლამე. ვერ რა მოგიყვანო შედალოცვილო ჟენა. ძალიან ზოყვარულია. აი ესენი სულ გასაგლეჯია. ეხლა ნინოს თმას გავუკეთებ. ეს ფოთლები ადევ თორე ნახეთ. ეხლა ნინოს თმას გავუკეთებ და გავუშვებ. საჭმელი მზად მაქვს. თან იმდენი მაქვს გრეჩი ხა მზად რომ სამეზობლოს ეყოფა. ასე. მერე ცოტა ეზოს მივკრავ ხელს, მოვკრავ. ახალი ცოცხით. ხო, მტვერსასროტი უნდა ჩავთა სანამ წავალ უსიკოდილოთ. აჰა. წავედით. აჰა, ლუკაც მიდის ბაღში ხმაური ისმის. ბაღი რაღაცა სკოლაში. ვის უყვარს ხარხნო კარალიოკი. ფეხები დამისველდა. და კარგი. ფეხები რო გისველდება, კარგი. შემცირდა. საერთოდ მაქვს დასაფენი. ოღონდ ეს არა. გუშინ რაც ამაკრეფინა, ოდნავ წამოწმწკლოვლმა წვიმამ ესენი მაქვს. აქეთ გადმოსა კიდი. აბა ბავშვებო. თქვენც გინდათ? აჰათ. აჰათ. მიდი ჭამეთ, ჭამ. ჭამი, ჭამი. გავისტუმრე როგორც იქნა. ჩაი. ყავის წყალით დავდგი სანამ ჩავალთ ეხლა. ადუღდება. ესე იგი, ეს აროჭკა მიყვარს ძალიან, მაგრამ ვერ ვიცმე ვერაფერზე ხოლმე. ანუ სტილი რო აქვს გრძელი, რაღაცა ფოფოდიასავისმაცია ხოლმე და ვერ ვგუობ თუ რა ვიცი რა ამ სიტუაციას. არა და ისეთი პრაქტიკული იქნება აშკარად რომ რა იყოს და რავი. ნუ დღეს ჩავიცმევ რა, მე მომწონს და მინდა რომ ხმარებაში გავიყო. შუქი რა თქინდა ქალო. ასე. აი, ფოფოდია. მოჩვენებები ცხოვრობი ჩემს სახლში. ხო, ამას რამეს ვუზავ. ხელებზე კრებს არ ვისმევ არაფერს, საერთოდ არც სახეზე ჯერჯერობით. რადგან უიჭველი წყალში მომიწევს ხელების ჩაყოფა და მაგიტო. ჭურჭელი მაქვს დასარეცხი და იატაკების მოწმენდაც მინდა მოვასწრო. ნინოს ცოტა გრეჩი გადარჩა. ეხლა მას აქ დავდგავ და შევჭამო მე. გრეჩიხას ასე ცოტას. დანარჩენს წავიღებ დაბლა და ყავა მოვიტანოთ. სანამ ყავას დავლევ, იოანეც გაიღვიძებს. და ჩავრთავ მტვერს სასრუტს. აი, ნახეთ რა სარეცხი როგორ აკოკოლავებული მაქვს ერთ ადგილას დაკიდულია ეს ბევრი. რა ხდება? ლაშა მაგე იკარებთან მეორე ფიცარი იპოვა ეს აი. და ეხა ესე კარგად დევს ხოლმე, რომ არაფერი არ გადის. საერთოდ ვერ გავლენ გარეთ. აი ეს მიჩაგრონა ეს მრგვალი შავი მამალი. იმიტომ რომ მამალი როგორც კი ჩაგრება, აი ისე მოსდის. ამან დაჩაგრა ეგა. და რო იტყვიან ის ხალისი დაუკარგა. ესეც ასე. თქვენ საჭველი რატო არ ჭამეთ ბუერებო? ეს არ ადუღებულა კიდე ღმერთ როდის მე დავდგე. დღეს ორშაბათია, დედაც სახლში არის. თუ მოვახერხე ცოტა ხნით გადავიპარები და ვნახავ. კეთულისაც თუ მოვახერხე ოღონდ, იმიტომ რომ თავისი საათებზეა ტორტები, სად ვიყავ? ცოტა ისეთი ნახოთ რა სიტუაცია იქნება სიტუაცია. ეს დავლიოთ უნალექო ყავა, აი, არა, სასახურში ხარ თუ ნამდვილად მაგები. ეს გამომატანა ლილოში რო ვიყავით მაშინ. ეს ყავა. ხო და რადგან მე ყავა მაშინ მეყარა, იგივე პარკით დავდგე, რომ ანუ ნალექიანი მეგონა. ნალექიანი ყავა. ჯერ ხომ აქვს მეთქი ესე ბანკაში და არ გავხსენ. გუშინ მომიტანა ნალექიანი ყავა და რა გინდა მე ვთხარი ამდენი ყავა რომ მომიტანე, ისიც ჯერ ხო არც გამიხსნია, იმიტომ მქონდა თქო. არაო, ისო ნალექიანი არ არის. ვერ მივხვდი რომ უნალექო ანუ ეს ხო ჩავყარ და ცოტა დარჩა კიდე და პარკში გვაქვს. და ერთი სადღაცას დავდები. აი ეს მომიტანა უნალექო. არ ვიცი. თირკმელებს გაფრთხილება არ უნდა. ესე იგი, გუშინ დაახლოებით 8 საათზე დავწექი და გავიღვიძე, ანუ მეძინა, დავისვენე, ხარ გამეღვიძა, ხარ რაღაც ეხა, იმიტომ რომ 8 საათი მართლა ძალიან ადრეა. ხო და საერთოდ მქონდა შეყრილი. და არ მინდოდა რა საერცხის მანქანაში რომ რჩება ხოლმე რომ მანქანის უცაც არ ვარ გამე. ის გრეჩხიას წყალი დავასხა. რომელიც ცუდად ხმება ხოლმე გასარეცხაც ძნელია. ასე. ხო და რო გამოირთა სადღაც 10 საათისთვის. გამოვედი. ბარბარემ თქვა რომ ისაო გამოვყარეო სარეცხი, მაგრამ იქვე დავტოვიო, არ გამიფენიაო. კაი თქო მეთქი. ანუ რო არ გამეღვიჟა ბარბარე იზავდო მაგას. იმიტომ რომ წინაზე ბნედა დავეცი. ესე დილით შევყარე და ვერ მოვასწარი რა, ანუ ვერ მოვასწრო სწორად სარეცხის მანქანამ გათიშვა, ისე წავედი და საღამოს რომ მოვედი. ისევ შიგნით ეყარა სარეცხი და დენშიც შეერთებულიყო მანქანა და აი გავჰალკდი. ხო და არ გოწამალმა. ხო და ხა არ გავტრიალდი და მერე მომშივდა. იმიტომ რომ გუშინ მარტო ის მწვადი მქონდა დაჭამი. მერე მომშივდა და გუშინ მე რომ მივდიოდი იქ მწვადზე. მე რა კარგებზია. ვაი დედა. არ გაიღო რა. ბარბარეს უნდა და ძალიან ის ბლინის საცხობის გამოყენება და აქ წყალია დაღვრილი თუ? წყალი არის ქეში გასული. აი ესე იყავი. ხო და ეგ გავუკეთე ბლინის ცომი და აცხობდა და ეგენი იყო გამოცხარი და მალაკო წავუსვი, გადავახვე, შევჭამე და თან უყურებდით ექიმ ჰაუსს. ძალიან მიყვარს ეგ სერიალი მე. თავიდან ბოლომდე მახსოვს ნახე, მაგრამ გუშინ რა სერიებიც იყო, საერთოდ აღარ მახსოვდა. ივანესთან, ბარბარესთან ერთად ნინო კი გავუშვი დასაძინებლად, რომ მე ძალიან უჭირს ხოლმე ადგომა. დილასაც ბნედა დავეცი, რომ სადღაც 11-ისთვის დაწვა. და დილას ადგარ ვის ნახევარზე რო აღვიძებთ, 8-მდე ძლივს აეხეკა. ხო და დღეს დავემუქრე, რომ უნდა დაიძინო მეთქი 9-ზე და 9-ზე არა, მაგრამ აი 10 რო დაიწყება დავაძინე. ჩავიცვი კალგოტკა, რომელიც აშკარად პატარა მაქვს. ოღონდ ისე რომ ბარბარემ თქვა, მე დიდი მააქვსო. ახალი კალგოტკა საიდან აგვაქვს ვერ გავიგე. ქარი არ მოიდანე. ხო და ჩავიცვი რა, რომ ანუ იქამდე 1 საათი არის, თუ გახევა გამეხეს, აბა ან უბრალოდ შემომასკდეს თუ გახევა. ანუ იმათ არა მაქვს, რაღაცა თითქოს არ იწელება კარგად. ხო და რა დავტესტო მოკლედ სახლში. ოი. აი ეს არის ჩემი ბლოკნოტი, უნდა განახოთ ახლა. ხო, გუშინ წამალი ვერ ვიყიდე. ხო და 10-ისთვის 1 საათში რო წავიდე, აქ აქ იქნება ნეტა ღია, რომ დღეს დავიწყო და აი დავაკვირდე შედეგს. ანუ იცი როგორ გავალ, აი 20 რო დააკლდება ისე გავალ, რომ აქამდე ჩავასწრო მარშრუტკას, თუ ღია იქნება ვიყიდო. ხო, მეგეჯობია. ცოტა ადრე გავალ. იმიტომ რომ მერე თუ მარშრუტკა არ არის ხოლმე, ანუ მე არა მაქვს პრობლემა, ანუ ფეხიც არ ძალიან მიყვარს, მაგრამ სადაც 100 მეტრში უკვე ფეხი მტკივდება. 100 მეტრი რო გადავდგა ჩქარი ნაბიჯი, ფეხი მიმძიმდება. ასე. ეს არის ჩემი ბლოკნოტი, რომელიც მეკიდა ნინომ. 17 ნოემბერი, ორშაბათი, 2 სოკო ფოთლები შემოდგომის და 2 გოგრა. აქ უნდა ბაჭიაც დავწერო და რაღაცა კიდე. ასე მეკრება. აუ მერე მაიკოს უნდა ნინასთვის ტორტი. ჩემი მამდაშვილის ცოლს და კი არ ვიცი როდისთვის ზუსტად 20 და რაღაცა არის. მაი. ჰა, მოიცა? გუშინ იყო ნათლობაში და როგორ გამოპრანჯულა ქალბატონი. მოიცა. ოღონდ მე მგონი სადა ტორტი უნდა, იმიტომ რომ ფიგურა თვითონ არის. აა, მაშა და დათვი მაქვს დასახატი. აი. ეს უნდა ნინას, აი წაუწიო. მე მგონი. გულები, ბაჭია, ოღონდ ბაჭიას მაგივრად სხვა რაღაცა უნდა იჭრეს. აი ამას დასვავენ. ანუ ღრუბლები და გულები უნდა. რიცხვი თუ ვიცოდე გეფიცები. არ ვიცი. 20 და რაღაცაში უნდა. გაიყავა. დილასთან მაგრამ ეზარებოდა ადგო. ხო მე რომელზე დავწე? მე 2 იყო 3 დაწყებული რო დავწეკი. მერე თან მიფიქრე რომ ქალო რამდენი ხანია იმ დრომდე შენ არა ყოფილი ხარ, მეთქი ადრე რო შემიძლია 4 საათზეც დავწოლიყავი რაღაცისთვის მეყურები და რას იძახით 10 საათამდე ვერ მივდივარ. ხო და რადგან ის 1 საათი მეძინა 8-დან 9-მდე თუ რაღაცა, მერე აღარ მეძინა. მერე ისა მეთქი რა გავაკეთო, დავიწყე ფრჩხილების გაკეთება. ძალიან მაგარი აი შელახული ფრჩხილები მქონდა და იმ შუაღამისას ამ ყვითელ შუქს რასაც ვხედავდი, ის გავიკეთე. არა უშუალო, ყველა თითი ადგილზე მაქვს არაფერი მომიჭრია. წასვლისას მანიკურჯის წასმაც შეიძლება თუ მოახერხე. ეხა ყავას რო დავლევ. ტვირსას უჩევ. მინდა ჩავთვალ ივანე შევხედავ თუ გაიღო. თორე და ჯერ ჭურჭელს იმას ვიზავ, კუხნა მაქვს მოსაწესრიგებელი ცოტა. ვერ იმას შემოუქროლებ და წავალ. ერთი ის მეზარება ხოლმე მტვერსას უჩიო ფილტრი მაქვს გამოსაცვლელი ხოლმე, მაგრად მეზარე, გამოსაცვლელი კი არა დასაცლელი ხოლმე და ხან ფილტრს ვცლი, აი სანამ ოთხივე ოთახს დავალაგებ, შეიძლება ორჯერ დავცალო ხოლმე ფილტრი, იმიტომ რომ მე ის მტვერი რო ედება, იმდენი შეწოვა არა აქვს და გაბირტყვა სჭირდება ხოლმე. ხო და ეგ მაქვს დაცლილი და ეხა აღარ მეზარება რა, რომ გამოვიტანო დავალაგო. კოკი დაიწყე, კოკი. შენ გენაცვალე ბიჭო. რამხელა ბიჭი ხარ? 1-7 წლისა მაინც არის. ჩემი ლამაზი. ოღონდ ეტყობა ხოლმე რომ ჯანი აღარ აქვს. არ უშვებ სპეციალურად, იმიტომ რომ შეიძლება ერთი ტახტიდან ტახტზე გადაფრინდეს და გული გაუსკდეს. ვერ იტანე დატვირთვას ესენი. ხო და გალიას რო ურეცხავ ხოლმე ჩახტებოდა ეს დადიოდა შეგეთ გალიაში. ეხა ჩახტება და ზიის. დამიბერდა. დამიბერდა. აქედან ბურთელს არ ამოვხევ, როდესაც დამთავრდება. ესეთი ზუსტად ესეთი მაქვს კიდე სხვა. ვაიდე წავედი ხა თუ რამე მოღვა ხეხე გინდა გზაში გადაღება, გინდა ის, ანუ მე რაღაცა მაქვს ხარ ხო ხიჭვი მაქვს ფრჩხილის ქვეშ შერჭმული თუ რაღაც. მე ისა სადღაცა 20-25 წუთის კადრები რომ მაქვს ხოლმე მაგ შემთხვევაში ვდებ ვიდეოს ძალიან იშვიათად 20 წუთამდე თუ არ იქნება ხოლმე. აი წინაზე იყო რამდენიმე დღის წინ თუ რაღაცა 18-19 წუთიანია ხოლმე, მაგრამ ესეთებს ვდებ, როცა დრო აღარა მაქვს, რომ მაგალითად გადავიღო რამე დავამატო. ხო და მარტო ხო ვერ გაწელავ უბრალოდ, იმიტომ რომ 18 წუთიანი არ გინდა და 20-იანი იყოს. აი დაახლოებით ეგ კადრები რომ მექნება ვიდეოს დავდებ აუცილებლად. 20 წუთი გზაში არ მჭირდება. ჩქარი ნაბიჯით თუ წავედი, სადღაც 10 წუთი საკმარისი. აი 20 რო დააკლდება დაახლოებით გავალ მაგ დროს, ხო და მანამდე ხა ვდგები და ვაიდეთ. მაგრამ ეცინება ეხა დიდი სიამოვნებით დავიწყე. ოთხშაბათს სკოლაში რო უშვებ, ნინო რო არ იყოს არც ავდგებოდი. სკოლაში რო უშვებ, რა უდგები და არ და მაგრა რომ ეძინება ხო, მე რო ფიქრობ დავწვევი დავიძინებ. ვერავინ. დიდი გამიტყოცვა. კარგად იყავით აბა ეხა. ბედნიერი დღე. წამოვხდეთ. აზრზე მოვიყვანოთ ტერიტორია. საუთავებლამდე ვერ მივედი. დღეს თუ ფეხი მომყვა ადგილამდე და ვაუთავებ მე. აბა ჰე. ნინოს ისიც გაცხელდა, რა ქვია. გრეჩი ხა. ნინოს დანატოვარი. დღეს უნდა ავწონილიყავი, მაგრამ წყალიც დავლიე ხათო. ხო და რაღაცა არ მინდოდა რომ რა ქვია წვადის მაინც წვადის მერე ავწონილიყავი და იყოს დღესაც. გამუშვათ. წავედი ახლა კი როგორ სასიამოვნოდ მომადგამზე. მე ახლა იქ დავწვევი და დამიცი.